ლონდარიძე, შონმორი, ლომაშვილი და ოსტინი. და ამჯერად რენეგანი გამოჩნდა. თუმცა ისეთი სიღრმე აქვს შემადგენლობაში. თუნდაც მოედანზე ეს დიდი ამბავია ნებისმიერი გუნდისთვის, მით უმეტეს თესევს და ტურდილო. არდრიქტი შევიდა, არესროლა და შემდეგ მაკოლი იცის. დაუტრიალდა კარგად და მშვენივრად. აშკარად უკეთ უნდა დაესრულებიათ ეს შეტევა. ლონდარიძის სამიანი ჩააგდო. და გამოტოვა სამი შეხვედრა და ახლა დაბრუნდა. მაკი ზუსტია. რაუბენ ფრიმენის შონმური სამკულიანი ესროლა. მაკოლი ისევ არდრიქტის სამკულიანი ზუსტია. კარგი იყო ფევადე და ესეც ალბათ ორი ქულა იქნება. კარგი იყო დასასრული. უძილაძე დაიწყე მისინაავდებ და ზუსტია. კარგია. მოიპოვეს კიდეც ფევადის მეშვეობით ბურთი. მაკოლი შორეულო, როგორი ტყვიასავით გათამაშება. ორბი კიდევ ერთი შეტევა მაკოლი ფევადო ბელიქსის მარტივად. მანი შევიდა. მართალია თოთლაძე. ლომაშვილი სამკულიანი ჩასვა. მაკოლი სამკულიანი მორიგი. ეს თამაშობა შემდეგ ბექაური სამკულიანი ზუსტია. წესით უნდა ჩაითვალა. ძალიან შორეული ჩასვა. 10 სამკულიანი 50% და კიდევ ერთი ჩაჭრა და მშვიდად მანაც რა თქმა უნდა ალექსანდრე ფევაძე აიღებს ორქულას. ძალიან წრიბულობს. გატანა პერიმეტრზე მური დადგა, გახედა სამიანი გამოაკვარა და სწორად ილია ლონდარიძე აუშვა სამიანი. ფარიდან ასლედით. აბა თუ შევლენათ კულაში. ფრიმენის საჭიროა და 3+1. ბურთი ხარაბაძე ეთამაშება. შევიდა ფევაძე. ჩააგდო. ძილაძე ეთამაშებოდა, გამოტანა ილია, კიდევ ერთი სამიანი. ასე ჩააგდო. რა შვება ილია ლონდა. წობდა პრინციპში. აღარ უშლიან ხელს უკვე. ფრიმენი შევიდა, ვერ ჩააგდო, ხარაბაძემ დაამატა და ამით დასრულდა კიდეც მატჩი. ჩაითვლება ეს ორი ქულა, არ ჩაითვლება ამას გადამწყვეტი